საღამოშვილო ბისატელე კომპანია ბორჯომის პირდაპირ ეთერში ადღის ქრონიკა ახალ ამბებს მე მაია მამასტარაშვილი გაგაცნობთ. დღევანდელ გამოშვებაში თქვენ ნახავთ. ბორჯომის მუნიციპალიტეტის თანამშრომლებზე ბოლო 4 თვის განმავლობაში პრემიის სახით 100,000 ლარზე მეტი გაიცა. დავასუფთავოთ მსოფლიო, დავასუფთავოთ საქართველო აქციას დღეს ბორჯომით შეუერთდა. Профессиули განათლების მიღების მსურველთა რეგისტრაცია 27 სექტემბერს დასრულდება. 1 მაისიდან 31 აგვისტოს ჩათვლით ბორჯომის მუნიციპალიტეტის თანამშრომლებზე პრემიის სახით 100,000 ლარზე მეტი გაიცა. ამ თემის განხილვას დღეს საკრებულოს ხდომაზე ხმაური მოყვა. რატომ და რამდენმა თანამშრომელმა მიიღო პრემია, ამ საკითხის გასაჯაროებას დეპუტატი ბურჯანაძის პარტიიდან დავით როკეტიშვილი ითხოვდა. ბორჯომის საკრებულოს დეპუტატი ბურჯანაძის პარტიიდან დავით როკეტიშვილი აცხადებს, რომ მუნიციპალიტეტის გამგეობისა და საკრებულოს თანამშრომლებზე პრემიების გაცემის შესახებ საჯარო ინფორმაციას ვერ ღებულობს. ამის შესახებ მან საკრებულოს ხდომის დასრულების შემდეგ ისაუბრა, რასაც ხმაური მოჰყვა. შეადგენს 6,000 ორმოცდათხუთმეტი ლარს და 31 აგვისტომდე პრემიის სახით 100,000 ლარზე მეტი. დავით როკეტიშვილი ინფორმაციის გასაჯაროებას ითხოვს. ეხლა 4 თვის განმავლობაში 110,000, 115,000 მიიღო, რომ არ შეიძლება მაგრე ხო მე მგონი. ანუ ისე მე ვინ აიღო? მე მოვითხო ის წერილი მოეწოდებინა ჩემთვის გვარები და სახელებით ყველაზე ინდივიდუალურად. ვინ აიღო ეს პრემიები? ვინ აიღო დანამატები? მაინტერესებს ის წერილი, მომწერო მე რომ იმ ხალხს დავანახო, რომელიც შემზუმს ლაპარაკობ, რომ მე არაფერი არ ამიღია, არაფერი პრემია არ ამიღია და ხო მაინტერესებს პულზე არ მაძლევენ ცოცხალი თავით გამგეობა, რომ მქონდეს ის პულზელი. ვინ აიღო? გვარებით სახელებით ხო? ხო საჯარო ეს ყველაფერი, ადვოკატებსაც ველაპარაკე, ყველას ველაპარაკე, ეს არაფერი საბუთი არ არისო, პროს არ უნდა და არ გაძლებენ. მუნიციპალიტეტის საკრებულოში ადასტურებენ, რომ 4 თვის განმავლობაში პრემიები ნამდვილად გაიცა, თუმცა ვისზე არ იციან. გამგეობაში კი კონკრეტულ პიროვნებებს არასახელებენ. ბუნებრივია გაიცა, ვინაიდან დოკუმენტი არსებობს გამგებლის ხელმოწერილი, სადაც პასუხი არის გაცემული გაცემის თავებას. ვისზე გაიცა? სამწუხაროდ მე არ მაქვს სრულყოფილი ინფორმაცია და შესაბამის უცხო ის აქვს ეს ინფორმაცია. გამგეობას უნდა კონდეს წესი და რიგით. ვინაიდან ბატონი როკეტიშვილი ამბობდა, რომ მაშინ როდესაც ქამრების შემოჭერის პროცესი მიმდინარეობს ქვეყანაში და თანხები უნდა დაიზოგოთ, პრემიები მაინც გაიცემა. ჩვენ მივიღეთ საკრებულომ გადაწყვეტილება, რომ პრემიები გაუქმდებოდა, თუმცა აქ არის ერთი გამონაკლისი, ვინაიდან ზოგიერთ თანამშრომელს უწევს ზეგანაკვეთური მუშაობა და შესაბამისად ნებისმიერი ადამიანის მუშაობა, რომელიც თქვათ იმაზე მეც მუშაობს, ვიდრე ეს გასასრული აგებათ ხელშეკრულების ნაკისრი ვალდებულებებით, რაღაცა დოზის წახალისება აუცილებლად ესაჭიროება და დიდი ალბათობით ამ ადამიანებს არის გაცემული ის თანხები, რაზეც საუბრობდა ბატონი დავითი. ეს საუბარია რიგით თანამშრომლებზე თუ მაგაჩინებს? ალბათ ორივე ადამიანზე, რომელიც კიდევ ერთხელ ხალხს გაუსვა, ვინც მუშაობს ზეგანაკვეთურად. ერთადერთ შემიძლია გითხრათ, რომ მარიამობას იყო საყოველთაო სადღესასწაულო პრემია. თანამშრომლებზე. თანამშრომლებზე, კი ბატონო. ვიზე გაიცა ვერ გეტყვი. სამსახურებს გიცხო? შეიძლება მოხდეო ერთ სამსახურიდან ერთ მაიღო, მეორე სამსახურიდან მეორე, მე სამსახურიდან ორმა. აი ეგ მითხო. ხო, როგორ გითხრა, ეკონომიკიდან აიღო ერთმა, იქიდან აიღო სოციალურიდან ორმა, ეგრე გითხრა? ანუ გამგებელი ღებულოს. გამგებელი ღებულოს მაგას გადაწყვეტილებას. მოახლოებული ზამთარი და საშეშე მერქნის მოპოვება იყო ერთ-ერთი განსახილველი საკითხი დღეს საკრებულოს ხდომაზე. საშეშე მერქნის მოპოვებასთან დაკავშირებულ პრობლემებზე ისაუბრა ციხიშვრის დეპუტატმა თედორე ილიევმა. სამცხე-ჯავახეთის სატყეო სამსახურის უფროსმა მეტყევემ ლევან თედიაშვილმა კი განმარტებები გააკეთა და აღნიშნა, რომ ამ კუთხით პრობლემები არ არსებობს. ეს
წავადგენდით სიას. კოდი როცა გაიცემა, მე ეს კოდი ალბათ გებულობენ, ეს საიდუმლოდ მოხდეს ეს კოდი. მიგოცეს 500 კუბომეტრზე. ეს კოდი სხომაც გაიგეს, მინუც მინდა, ახალქალაქმა და ეს სხომა ამ პერიოდში რაც ჩვენ 168 კუბომეტრი გამოვწერეთ, მოასწრეს 360 კუბომეტრის გამოწერა. 22 კაცმა მიიღო ბილეთი, ვთქვათ გამოწერა. და მე რა გითხრეს მოჩა ახალქალაქის და ნინოწმინდის მოსახლეობისთვის საშიში მეტყვი გამოყოფილი არის როგორც ასპინძის სატყეობაზე, ასევე ბორჯომის სატყეობაზე, ასევე ახალქალაქის სატყეობაზე. საქართველოს ნებისმიერ ოქალაქს შეუძლია შიშით სადგებია. დანოვრილი არის წეკაფები უკვე გამოყოფილი არის ბორჯომის მოსახლეობისთვის საშიში და სამასალე მექანიზმი და შეუძლიათ ისარგებლოს უკვე წეკაფები გახსნილია და ეთვისოს შეშავ. დავასუფთავოთ მსოფლიო, დავასუფთავოთ საქართველო. ამ სახელწოდებით საქართველოში დღეიდან დასუფთავების საერთაშორისო კამპანია დაიწყო. მუნიციპალიტეტისა და სხვადასხვა სამსახურის თანამშრომლები ტერიტორიების მიხედვით განაწილდნენ და დანაგვიანებული ადგილები საყოფაცხოვრებო ნარჩენებისგან გაწმინდეს. ბორჯომის მუნიციპალიტეტის გამგეობის და საკრებულოს თანამშრომლები დღეს დილიდან პლატოს ტერიტორიაზე განაწილდნენ. საყოფაცხოვრებო ნარჩენებისგან მათ წყე და გზის ცენტრალური ნაწილი გაწმინდეს. ჩვენი მუნიციპალიტეტი თითქმის გამოსულები ვართ და დასუფთავებს ტერიტორიებს და გვიხარია რა, თითქოს პატარა წვლილი შეგვაქვს ჩვენს ამ так საქმიანობაში მარტო სამსახურები კი არა მოსახლეობაც უნდა იღებდეს ინტენსიურად მონაწილეობას იმიტომ რომ ცოტა ჩვენ თვითონ ან ხარ რაღაცის რაღაცას აკეთებ ალაგებ მე სურვილი გიჩდება რომ იმას მოუარო რაც ნაკლებად არის მოსახლეობაში ახლა ჩვენს ვალაგებთ მიმდებარე ტერიტორია სიმართლე გითხრათ შედარებით არ არის ისეთი რთული ნაგავი ძირითადად არის ესეთი პლასტიკური საყოფაცხოვრებო ნარჩენები მუნიციპალიტეტის დაქვემდებარებაში არსებული სამსახურების თანამშრომლები კი ცენტრალური პარკისა და გოგირდის აბანოების ტერიტორიამდე განაწილდნენ. დასუფთავების საერთაშორისო კამპანიას ბორჯომიც ყოველწლიურად უერთდება. მე მინდა აქტიური მონაწილეობისკენ მოუწოდო მოსახლეობასაც და მინდა აღვნიშნო რომ ეს არ არის ერთჯერადი აქცია ჩვენი მუნიციპალიტეტისთვის, იმიტომ რომ რეგულარულად ხორციელდება ესეთი აქციები, შაბათობები, ზრუნავთ გარემოზე ჩვენ რაიონზე, სისუფთავეზე და ეკოლოგიურად სუფთა გარემოზე და მინდა თხოვნით მიმართო ყველას რომ ხელი შეგვიწყონ. დავასუფთავოთ მსოფლიო, დავასუფთავოთ საქართველო. ამ სახელწოდებით დასუფთავების საერთაშორისო კამპანია 3 დღის განმავლობაში გაგრძელდება. აქციას მთელი საქართველო უერთდება. პროექტი გარემოს დაცვის სამინისტროს მხარდაჭერით და შვედეთის საერთაშორისო განვითარების სააგენტოს ფინანსური უზრუნველყოფით ხორციელდება. ბორჯომ ხარაგაულის ეროვნული პარკის დამხმარე ზონებში მოქმედი გარემოს დაცვითი არასამთავრობო ორგანიზაციებისთვის 5 გრანტი გაიცა. პროექტი მიზნად ისახავს ამ ორგანიზაციების შესაძლებლობების გაზრდას და რეგიონში გარემოს დაცვითი აქტივობების ახალისებას. პროექტს გლობალური გარემოს დაცვითი ფონდისა და გაეროს განვითარების პროგრამის მცირე გრანტების პროგრამის ფარგლებში სამცხე-ჯავახეთის მედია ცენტრი ორგანიზაცია ნაკრესთან და ბორჯომ ხარაგაულის ეროვნულ პარკთან პარტნიორობით ახორციელებს. პროექტი ბორჯომ ხარაგაულის ეროვნული პარკის დამხმარე ზონებში მოქმედი გარემოს დაცვითი არასამთავრობო ორგანიზაციის შესაძლებლობის განვითარება მოიცავდა მიკროგრანტების პროგრამას. რის შედეგადაც დამოუკიდებელი ექსპერტებისგან დაკომპლექტებულმა შეფასების კომიტეტმა გამოავლინა 5 გამარჯვებული არასამთავრობო ორგანიზაცია. მათი დაჯილდოება ბორჯომ ხარაგაულის ეროვნული პარკის ადმინისტრაციაში მოხდა. სასწავლო პროცესის გასაუმჯობესებლად მოვახდინეთ ის, რომ ეკონომიკურების პროგრამაში ჩართულიყო ბორჯომ ხარაგაულის ეროვნული პარკი. თვითონ პროექტი მოიცავს რამოდენიმე ეტაპს, ეს არის პედაგოგები და ლექტორები, რომელიც დაждებიან და შეიმუშავენ პრაქტიკულ სახელმძღვანელოს, ეს იქნება დამატებითი სახელმძღვანელო იმ პროგრამებისათვის, რაც ისწავლება ეკოლოგიის ფაკულტეტზე და სტუდენტები და მაღალი კლასის მოსწავლეები გაივლიან ტრენინგებს და რომელთაც ჩამოუყალიბებლად კვლევის უნარჩვევები. ჩვენ სამის ნეჯგუფი გახლავთ ბორჯომის ქალაქის სკოლების
კლუბების 5-5 მოსწავლე და ახალდაბის მოსწავლეები ასევე 5. იქიდან ჩვენი განხორციელების არეალი, ეს გეოგრაფიული არეალი გახლავთ ბორჯომში და სხვადასხვა აქტივობებს ითვალისწინებს ამ პროექტის ფარგლებში. Проекти მიზნად ისახავს ბორჯომ ხარაგაულის ეროვნული პარკის დამხმარე ზონაში რეგისტრირებული გარემოსდაცვითი პროფილის მქონე არასამთავრობო ორგანიზაციების ინსტიტუციური და ორგანიზაციული შესაძლებლობების გაზრდას და რეგიონში გარემოსდაცვითი აქტივობების წახალისებას. პროექტი ხორციელდება გლობალური გარემოსდაცვითი ფონდისა და გაეროს განვითარების პროგრამის მცირე გრანტების პროგრამის ფარგლებში. ყველა პროექტი საკმაოდ საინტერესოა, უნიკალურია და მინდა გვხსოვო, რომ დიდი იმედი მაქვს, რომ მცირე გრანტებით, რომლებსაც ეს ორგანიზაცია მიიღებენ, უფრო მეტი შედეგების დადება იქნება შესაძლებლები, ვიდრე მასშტაბური პროექტები ზოგჯერ ახერხებენ, იმიტომ რომ აქ დავინახე დიდი ენთუზიაზმი, მონდომება და ასევე სურვილი იმისა, რომ უკეთესი მომავალი შეიქმნას. Проект Самцы Джавахетис Медиа Центри, организация Накрестан да Борджом Харагаулис Эровнул Парктан партнёробит ахорциелебс. Проектис ганхорциелеба октомберში დაიწყება და ყველა მათგანი ნოემბრის ბოლოს დასრულდება. ძალიან საინტერესო პროექტები შემოვიდა და რაც შეეხება აი გამარჯვებულ პროექტებზე გავამახვილებდი ყურადღებას. საინტერესოა ის, რომ ყველა პროექტი განსხვავდება თავისებურად ერთმანეთისაგან და ყველა განხორციელება არის ძალიან მნიშვნელოვანი. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ აბსოლუტურად ყველა მუნიციპალიტეტში განხორციელდება პროექტი, ანუ ბორჯომში, ადიგენში, ახალციხეში და ხარაგაულშიც. პრიორიტეტები იყო ცნობიერების ამაღლება, საზოგადოებრივი, ასევე ეკოტურიზმის განვითარების ხელშეწყობა და კვლევა მონიტორინგი, როგორც აღნიშნული პროექტებიდან ნახეთ, თითქმის 5-ვე გამარჯვებული პროექტი ნაკლებად ეხება ამ პრიორიტეტებს და შესაბამისად ეს აქტივობები საკმაოდ მნიშვნელოვანია პარკისათვის, რადგან გარკვეულ თითოეულ საქმიანობას, თითოეულ პრიორიტეტისათვის, ეს არის ერთი წინგადადგმული ნაბიჯი საერთო მიზნისათვის. ბორჯომ ხარაგაულის ეროვნული პარკის გარშემო არსებულ 5 არასამთავრობო ორგანიზაციას გადავეცით მცირე გრანტები, რომელიც ძირითადად მიმართულია დაცული ტერიტორიაზე და მის გარშემო ადგილობრივი მოსახლეობის მობილიზებაზე, მათ განათლებაზე და არის რამდენიმე ძალიან მნიშვნელოვანი და საინტერესო პრობლემა, რომლის გადაჭრასაც ეს 5 პროექტი დაეხმარება. თანხები ყველაზე თანაბრად გადანაწილდა და შეადგენს 1200 ამერიკული დოლარის ეკვივალენტს ლარში და პროექტები ძირითადად გათვლილი არის 2 თვეზე. პროექტის ფარგლებში თავდაპირველად შეირჩა ბორჯომ ხარაგაულის ეროვნული პარკის დამხმარე ზონაში მოქმედი გარემოსდაცვითი არასამთავრობო ორგანიზაციები, რომლებმაც გაიარეს პროექტის ფარგლებში დაგეგმილი ტრენინგები თემებზე, ორგანიზაციის სტრატეგიული დაგეგმვა და მართვა, პროექტის ციკლის მართვა, ფონდების მოძიება, ახალი მედია ტექნოლოგიები, ეფექტური კომუნიკაციები და თანამშრომლობა მედიასთან, მოხალისეთა მოზიდვა და მოტივაცია. მათთვის ასევე დამზადდა ვებგვერდები უფასო ინტერნეტ პლატფორმების გამოყენებით. Профессиული განათლების მისაღებად მსურველთა რეგისტრაცია ისევე როგორც ყველგან ბორჯომის საგანმანათლებლო რესურს ცენტრშიც მიმდინარეობს. ასაკის შეუზღუდავად ყველა დაინტერესებულ პირს ეძლევა შესაძლებლობა სახელმწიფო სრული დაფინანსებით დაეუფლოს სასურველ პროფესიას საქართველოს 33 საგანმანათლებლო დაწესებულებაში. რეგისტრაციის დასრულების შემდეგ აპლიკანტმა საწყის საფეხურზე სწავლის დასაწყებად უნდა გაიაროს შეფასებისა და გამოცდების ეროვნული ცენტრის მიერ ორგანიზებული ტესტირება. რეგისტრაცია 27 სექტემბერს დასრულდება. ეს ინტერნეტის მეშვეობით გავიგე ამ თემაზე, რომ მიდიოდა სწავლებას ქუთაის კოლეჯში და ვაპირებ სწავლებას და კმაყოფილი ვარ ამ პროექტით. და რომელი სპეციალობა? სასტუმროს მენეჯერი, ტურიზმი. სახელმწიფო სტავაჟებს ახალგაზრდებს სკოლის დამთავრების შემდეგ მათ თავენ სურვილის მიხედვით აირჩიონ პროფესია, რომელშიც უნდათ მათ დაოსტატება და ამ მიზნით მათ აფინანსებს 1000-ლარიანი ვაუჩერით. ანუ უფასო იქნება მათი სწავლება პროფესიულ კოლეჯებში. არის აქ მშენებელი, მოპირკეთებელი, ელექტროგაყვანილობის ოსტატი, ყველა რაც კი შეიძლება იყოს, კომპიუტერული ტექნოლოგიები, ზარეული, ფარმაცევტიკული ტექნოლოგიები, ექთნის კვალიფიკაცია და ასე შემდეგ. ჩვენთვის ყველაზე უახლოესი არის ახალციხეში ოპიზის კოლეჯი.
თამაშების ბოლოს კი ნახოთ ამინდის პროგნოზი. Ამე სექტემბერს ბორჯომში მზიანი ამინდია მოსალოდნელი. ჰაერის მინიმალური ტემპერატურა 15, მაქსიმალური კი 26 გრადუსი იქნება. დილიდან მზე იქნება. 10 საათზე 20 გრადუსი სითბო დაფიქსირდება. 25 გრადუსამდე მოიმატებს ტემპერატურა 13 საათზე. 26 გრადუსი იქნება 16 საათზე. 19 საათზე 22 გრადუსი. 22 საათზე კი 19 გრადუსი სითბო. რაც შეეხება მომდევნო 5 დღის ამინდის პროგნოზს. მზიანი ამინდი იქნება 20 სექტემბერს სითბო 28 გრადუსი. მზიანი და ნაწილობრივ ღრუბლიანი ამინდი იქნება 21 სექტემბერს. ღრუბლიანობა მოიმატებს 22 სექტემბერს ტემპერატურა 29 გრადუსი. 30 გრადუსი დაფიქსირდება 23 სექტემბერს. 28 გრადუსი იქნება 24 სექტემბერს. ასეთი იყო დღევანდელი ახალი ამბები. სიუჟეტების ნახვა შეგიძლიათ ტელეკომპანია ბორჯომის ვებ გვერდსა და ფეისბუქის გვერდზე. მე გემშვიდობებით, მადლობ ყურადღებისთვის, ნახვამდის.